მანქანის ფარები თუ მინის არ არის, ადვილად ჩავდება ან კარგავს გამჭვირვალობას. ჩვენ გასწავლით მარტივ ხერხს, როგორ გადაჭრათ ეს პრობლემა მოკლე დროში და საოჯახო პირობებში. თქვენ ამისთვის მხოლოდ სოდა, ძმარი და ცხელი წყალი დაგჭირდებათ. ასევე რა თქმა უნდა ხელთათმანი, რამდენიმე კილო და კონტეინერი ან თასი აუცილებელია. აიღეთ სოდა და ჩაყარეთ თასში. ჩვენ შემთხვევაში ამას კონტეინერში გავაკეთებთ. დაასხით სოდას ძმარი. როცა კარგად გაზავდება ხსნარი, დაასველეთ ტილო და დაიწყეთ ფარების გაწმენდა. შეეცადეთ ხსნარი არ მოხვდეს ფარების ირგვლივ საღებავს. შესაძლებელია დააზიანოს. კარგად გაწმენდის შემდეგ აიღეთ მდუღარე წყალი. ჩააზღით თასში და სუფთა ტილოთი გაწმენდეთ ფარები. შემდეგ გააპრიალეთ მშრალი ტილოთი. ეს მარტივი მეთოდი თქვენს ფარებს გამჭვირვალეს გახდის, არ დააზიანებს, ასევე დაზოგავთ თანხას და რაც მთავარია, თქვენს გადაადგილებას კომფორტულს და უსაფრთხოს გახდის.